ამერწმუნეთ, როცა გარდაცვალებას მიუახლოვდებით, ჩვენ სახუმაროდ აღარ გვექნება საქმე და გარდაცვალება, ანუ სიკვდილი ხორციელი, რომელიც უნდა იყოს გარდაცვალება და არა სულიერი სიკვდილიც, ღმერთმა დაგვიფაროს, სიკვდილი ხორციელი, ანუ გარდაცვალება თითოეული ჩვენგანის გამოცდილებად იქცევა სულ ცოტა ხანში. Ძალიან მალე მოხდება ეს, დამერწმუნეთ, ძალიან მალე მოხდება, რომ ჩვენ გარდავიცვლებით. Და ეს ყველაფერი ასე ჩვენ საუბრობთ. Gaxteba chuntis uagresat gantsdadi realoba. Amiton es sivtule ro gvertuleba kristianoba, gvertuleba, gvertuleba kristianoba. Ai amaze laparakobs tsminda sofroni. Chvens cinashe mdgari gansakutrebuli davaleba, ro gmerti shvilebino gaxtet. Arunda ikses daprkolebat misi axsrulebisatvis. Adamenebi ptkhebian. Ptkhebian, ai ადამიანები ჩემ თვალწინ მოდიან, ცოტახანი მოდიან, იღლებიან, მიდიან, მერე სხვა მოდის, ისე 1-2 წელი, 5 წელი, 10 წელი ივლის, მერე იღლება მიდის, მერე ეს მასიური მიგრაცია სამრევლოში. Და არა მარტო აქ, ყველგან სამარცხვინო, სულმოკლეობა ადამიანებისა, სამარცხვინო სულმოკლეობა ადამიანებისა, რომელთა გულშიც დაუდასტურდათ, რომ იესო ქრისტე ღმერთია და ვერ გაძლეს. Gardatsvalebamde ver gazles, ro bolomde uerdgulo. Da sva kveqnebshi, sva ara khristianu samqaroshi ro ara khristas ver sheitsnobso, imas ra esheleba, imaze dardobs adamin da titon ver sheutsnia. Gesmit ai es, amiton ambobs tsminda sofroni ro chvens cinashe dgari gasakotrebuli davaleba arunda ikses daprqolebat misi axsrulebisatvis.